დამატებულ ღირებულების გადასახადი. ეს არის შემთხვევა, როდესაც ეს კარში საკმაოდ შეცვლილი არის. Საკმაოდ შეცვლილი კი არა, არსებითადა შეცვლილი, გადალაგებულია მთლიანად და შეცვლილი არის ტერმინები. Терминებში რო არ ავირიო, თავიდანვე გეტყვით რა ტერმინი აქვს შეცვლილი, რომელიც არსებითად ცვლის შემდგომში ტერმინების გამოყენებას. ეს არის დღეს საგადასახადო ორგანოები იყენებენ ესეთ მიდგომას, ეს არის ДГ განთავისუფლება და ДГ-ის ნულოვანი განაკვეთი. რაც შეიძლება შეხედეთ. ეს ტერმინი, ეს ორი ტერმინი აღარ არსებობს განთავისუფლება ორი ტიპის, არსებობს განთავისუფლება ჩათვისუფლებით და არსებობს განთავისუფლება ჩათვისუფლების გარეშე. ესე იგი, განთავისუფლება ჩათვისუფლებით ეს იგივეა თავის შინაარსით, რაც ნულოვანი განაკვეთი. და განთავისუფლება ჩათვისუფლების გარეშე, ეს იგივეა რაც განთავისუფლება უბრალოდ. და ეხლა ეს რატო გახდა აუცილებელი, იმიტომ რომ ჯერ ერთი ესეთი სტანდარტი არსებობს ევროპაში, მაგრამ გარდა ამისა ჩვენ ეს განთავისუფლება გვქმნიდა პრობლემებს საკმაოდ სერიოზულ სიმაში, რა ქვია, საერთაშორისო ხელშეკრულებებში. საერთაშორისო ხელშეკრულებებში მაგალითად ნებისმიერ ხელშეკრულებაში წერია, რომ ამ პროექტის ფარგლებში დაფინანსებული თანხები განთავისუფლებულია დამატებული ღირებულების გადასახადზე. ან მაგალითად ამერიკასთან პირიქით, ამერიკასთან ესეთი ხელშეკრულებები გვაქვს, რომ არ უნდა მოიცავდეს ДГ-ს. Ну, ის ქონდა პრობლემები, ქონდა, იმიტომ რომ ჩვენ განთავისუფლებას აღვიქვამთ როგორც განთავისუფლებას ჩათვისუფლების გარეშე. ესე იგი, ის რაც პირი მიაწოდებდა ამ საერთაშორისო პროექტს, მომსახურებას იქნებოდა თუ საქონელს, ის განთავისუფლდებოდა ხოლმე ამ პირს თუ ამ საქონლის მიწოდებასთან, მომსახურების მიწოდებასთან დაკავშირებით რაიმე ხარჯი ქონდა, რომელიც შესაძლოა ДГ ქონდა გადახდილი, ამ ДГ-ზე ჩათვლას ვერ იღებდა, იმიტომ რომ მიწოდება განთავისუფლებული იყო და მიწოდება თუ განთავისუფლებული იყო, ჩათვლა არ წარმოებდა. ამიტომ პრობლემა იყო ეს საკითხი და ხშირ შემთხვევაში ბიუჯეტი იყენებს მაგალითად იმას, რა ქვია, თუ შეგქოდრიათ თანდაფინანსებას ეძახიან ამას, თანდაფინანსებით რაღაც პროექტებს აძლევს ფულს, იმიტომ რომ ეს ДГ დააკომპენსიროს. რაც იმიტომ რომ ჩათვლითი, რა ქვია, მიწოდება ხდება ჩათვლის გარეშე. ამიტომ შემოვიდა ეგ თემა თუ რატიფიცირებულ ხელშეკრულებაში, აქაც პრეზენტაციაში შეხვდით, რომ რატიფიცირებულ ხელშეკრულებაში განსაზღვრულია საერთაშორისო ხელშეკრულებაში განსაზღვრული განთავისუფლება, ითვლება რომ ეს არის განთავისუფლება ჩათვლით. და ამან მოხსნა პრობლემა ბიუჯეტთან თანდაფინანსების და ამ ბიუჯეტში, რა ქვია, ხელშეკრულებებში განმარტებული განთავისუფლების ინტერპრეტაციის სასახა და ინტერპრეტაცია მოყვა, რომ ეს არის განთავისუფლება ჩათვლით საერთაშორისო ხელშეკრულებებში. ამიტომ გადავიდა საგადასახადო ДГ ორი ტიპის განთავისუფლებაზე: განთავისუფლება ჩათვლით და განთავისუფლება ჩათვლის გარეშე.